Ტიტიან კახეთში ალავერდის ტაძარიც დააზიანა. სასულიერო პირების ინფორმაციით წვიმის შედეგად ორჯერ დაიტბორა სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორია. მღვდელმონაზონი იოსები ამბობს, რომ 11 საუკუნის ტაძარის ტიტიის მორიგ შემოტევას ვეღარ გაუძლებს. დაიტბორა სავარგულები მონასტრის მიმდებარე ტერიტორია. საფუძვლის მეურნეობა მერამდეჯერ. ეს პრობლემა უკვე თითქმის ერთი წელია, ასეთი ყურადღების ცენტრშია. ხევის ზემოთა ნაწილი თუ არ მოწესრიგდა და არ გაიწმინდა, ეს პრობლემა ყოველთვის იქნება და აქ აზრე რამის კეთებას არ აქვს.